გამარჯობა, კინგსელებო. გილოცავთ კინგსის მათემატიკის ოლიმპიადის პირველი ტურის წარმატებით გადალახვას და გთავაზობთ მეორე ტურის ტესტების მიმოხილვას. მოდით განვიხილოთ მეექვსე კლასი. მეექვსე კლასის ტესტი არის 40 ქულიანი და შედგება 8 საკითხისგან. თითოეული ამოცანა ხუთქულიანია. პირველ საკითხში მოსწავლეებმა უნდა შეასრულონ მოქმედებები წილადებზე. მეორე საკითხში მოცემულია გამოსახულება. მონაწილემ უნდა გამოთვალოს გამოსახულების მნიშვნელობა. მესამე საკითხში მოცემულია ერთუცნობიანი განტოლება. მეოთხე საკითხში კი ამოცანა. მოსწავლეებმა უნდა შეასრულონ მოქმედებები ნატურალურ რიცხვებზე და მათ ნაწილებზე. მეხუთე საკითხიც ნატურალურ რიცხვებს ეხება. მეექვსე საკითხში მოცემულია ერთმოქმედებიანი არითმეტიკული ამოცანა. მეშვიდე საკითხში მოცემულია ამოცანა დროის, სიჩქარისა და მანძილის კავშირზე. მოსწავლეებმა უნდა შეასრულონ შესაბამისი გამოფლები ამოცანის პირობიდან გამომდინარე. მერვე საკითხში მოცემული ამოცანა რამდენიმე არითმეტიკული მოქმედების შესრულებას მოითხოვს შინაარსიდან გამომდინარე. კინგსი ყველა მონაწილეს უსურვებს წარმატებას!